ბეტონის გზა ახალი გაკეთებულია. ახალი გაკეთებული. ჩვენ რო ვიყავით მაშინ ამ თორში რო ვიქეიფეთ, ნაცვლში, მაშინ არ იყო ეს გზა. და იმიტომ ბოლომდე არის გაკეთებული. აი ახლა ვნახავთ. ეს მარტო ერთი კაცი მუშაობს, კაცო. მეტი არ არის გაკეთებული. ალათ. ორი კაცი მუშაობს. ნუ ეს მანქანა რომ მოდის, აერეთ უნდა გამოიყვანოს. მაგერ შედი ორი მუშაობს, შევიდა. რაგი. ზოგადად ეგრეა ჩვენთან. 9 დირექტორია და 2 მუშაობს. ой, მოიცა ცოტა გამოვიდა. გავიტევი კაცო. მოგესალმებით მეგობრებო. ჩვენი პირველი დანიშნულების ადგილი არის ბეთანია. ყველასათვის ცნობილი, ულამაზესი ადგილი. ძალიან ხშირია აქ სტუმრობა ტურისტების, სხვათა შორის დღესაც ბევრი ხალხია. კარგი გზა არის გაკეთებული ბეთანიამდე. მარტივად ჩამოსასვლელი არის. მოვინახულებთ ახლა ჩვენ ამ ადგილს და მე კიდე ერთი ადგილი გვაქვს დღეს დაგეგმილი ნახვა. ძალიან ლამაზი ადგილი, ასე რომ გვიყურეთ. აბა დროებით გავაგრძელებთ ახლა ჩვენ ექსკურსიას.
ესეთი ფეხით ჩასასვლელი გზა არის გაკეთებული. საკმაოდ კომფორტული. მანქანა ვერ ჩავა, დაკეტილია ზევით დაახლოებით 200 მეტრში ეკლესიამდე და პარკინგია მანქანებისთვის გაკეთებული და ფეხით არის ჩამოსასვლელი. ეს გზა აკეთდება, ეხა აკეთებენ მოპირკეთებას გზის. და რო დასრულდება, იქნება ძალიან ლამაზი და ძალიან მაგარი. რა მაგარი ხედებია აქედან. აი მოვედით წვერის წმინდა გიორგის ეკლესიაში. რა მაგარი სიგრილია აქა და რა მაგარი ბუნებაა. სულ სხვანაირი ჰაერია აქა რა მერაბ. თავისუფლად სუნთქავ. ხო გეონე, ეხლა ეს დღეები რუსთავში ვერ სუნთქავ. ოი, რამხელა ხულიკი იყო გზაზე. ხულიკი. მოდი ხარ მერაბ. მოდი. აი ხლიკი. ხლიკია თუ. აუ ხელა. წვერის დასახლება ესე იგი ხო ეს ვერია. როგორც მე ვიცი, ვერე სათავე. ხო. რა სილამაზეა აქედან ნახე. ხო. თბილისი ჩანს, აგე თბილისიც ჩანს. თბილისიც ჩანს. აი. წვერის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია არის. ულამაზესი ხედები იშლება აქედან. ძალიან მაგარ ადგილზეა. ვა, ნახე. მაგარია. ფიჩუ. აგერ დაგხვდა ადამიანი. ეს სახლი რო არის? მელოაკეთ. ჩვენ გააკეთე. გამარჯობა.
ლისტი აქვს და ჭეშმარიტად. ილოცავთ რომ და ეს არის იცოცხლე. ინოვაა დღეს. თან წეს. წვერზე აშენებული და წვერზე აშენებული. ხო რა. როდის არის აშენებული? მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში. მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში. აი ეს დაჩებს წვერი რატო ქვია? ეს მერე აშენდა ეს დაჩები მერე მისე? სოფელი წვერი რა, ეგრე ქვია რა, სოფელი წვერი. ხო და ჯერ ტაძარი თუ ექსოი არა, ჯერ არ იქნებოდა, არ მგონია. თუ დაჩები. იყო შეიძლება არ ვიცი რა. აი მაგდენი არ ვიცი რა. ჩვენ ზუსტად ეგრე ვივარაუდეთ. როგორ არის როგორ სიტუაცია ეს სოფელი წვერი გაიგე ადრე მან ხალხი ცხოვრობდა რა გაიგე ხო. იყვნენ რა ვიცი ციკლაურები ჩოხლები მელიქი შვილები კიდე რა ვიცი სხვადასხვა გვარები იყვნენ მე რა ეს კომუნისტების დროს რა 53-14 წლები არ იყო და მე გადაასახლეს ხალხი ზოგი რუსთავში ზოგი ახალი სამგორი და მანდა და დაასაქმეს რა ხალხი რა გაიგე იმიტომ რომ ეს იკეტებოდა ზამთარში. ხო, მაგდენი არ ვიცი იკეტებოდა. ეხლაც იკეტება აქ რო ეხლა. მაგიტო ისაქნეს რა, რო იქ ის ქარხნები ხო გაიხსნა რუსთავში და დასაქმდა ხალხი. სახლები მისცეს იქ დაჟე რა, ხო და მერე უკვე ეს 70-იან წლებში ესე მოვიდნენ ეს. ეს მერე დაჩები დაუ ვერიკაშვილი, კახი კავსაძე, ძველი ხო, მსახიობებს, ხო. მსახიობები. მერე ექიმებს ცალკე იქით ამ მერე კომპოზიტორებიც არიან, მსახიობებიც რა ვიცი აი ეს. დღემდეც არის რა ვიცი ეს. არიან კაცო, შვენიერ დაჩები. ხალხი დაჟე ცხოვრობს ზამთარში. ზამთარში ხო მოდიან რა მიდიან. კი, ჩანხარ. ბესო წავს ახლა ყველაფერს ერთად. დღეს ჩვენ აღნიშნავთ ბესოს გამოსვლის ჩაბარებას და სამსახურში და დაწინაურებას. აქ ბრძანდებიან ბესოს უშუალო უფროსები სამსახურში ეგერ. კაცურად რო გააკეთა ყველაფერი და რაღაცა ხო კი, ვიწყებ ჩარავს რა. ვინა ამ სუფრის წარმოე, ჩემო ბესარიონ. ბატონო. ცხოვრებაში გაგიმარჯოს, ლამაზად მეყოლე, კარგად მეყოლე. ისე მაგრად იყავი, რომ აი ყველა ფეხის ნაბიჯი აი ასე ლამაზად და კარგად წინშვლის მიმართ რა, აი ჯანმრთელობისა და იმის მიმართ და შენი ცხოვრების გაუმჯობესების მიმართ ასე ლამაზად გევლოს ცხოვრებაში რა. კარგად მეყოლე ძმაო, წინშვა. დაგილოცავ დედმამიშვილებს აგერ გვერდზე რო გიდგას, მადლობა აჩიკო გაიხარე. ყველა ადამიანსა და ყველა პატივისცემელ ხალხს. გაიხარე კარგად მეყოლე. აიღარე ერთ დავლევ და მე ბესოს კი. აღგებელებ. ერთი უფლის ადიდებელი დავლევ. იმიტომ რომ იქნება უფლის დიდება სადიდებელი, იმიტომ რომ დღეს სადაც ავართ ახლა გუშინ რა წარმოვიდგენთ, მაგრამ მადლობა უფალს დევანელისთვის. დევან აი სიყვარულისთვის რა ჩვენ ყოველდღიურად ხო ვიცი რომ იტყოდით და მაგიტომ მე თმა მაქვს. გაიხარე თქვით მაგის ადრიგდელო აი ეს ისე თქვა კარგად როგორც ის ამღური გაიარა გრეში და უფრო ბევრი გაიკეთებიოს ერთადერთი ვაჯუქა შენი ოჯახი და ქორწილი და მთელი ამბავი აი ხო მაშინ კანი აქვს აყარდავლენ
ახედა მაგარია. მე ჩაყევი რა. აი ვიდეოს გადავიღებ რა. ახედა მაგარია. ვიდეო უნდა გადაიღო. რა მაგარია. შაურზე უფრო მაგარია ისე. შაურზე არ ყოფილი ვარ ნამდვილად არ ვიცი. მოი დაგიყვან რა. დავიდეთ. მე არ ვარ წინააღმდეგი. რა. არა 2 დღე გვინდა, 2 დღე. 2 დღე ნახდა. მინიმუმ. აბსოლუტურად. ზაფხულში ცივი. ხო, რა, დახვარ. და მეორე დღე თუ შემოხვარ, გაიწყენი. მაგრამ მეცნამეთ. ახე რა მოსულ. ბიჭო, ყველაფერი რა გინდა ბიჭო, რა გინდა ზმოვა, მუშაობს თავრობა მაგ. თევზაობს ხალხი. მოდის რამე? ამხელა არის, ნახე ბიჭო. მაგარი, რა ზღვა, გინახია. ასეთი ადიდებული, მე ეს ხალხაცავი არ მინახია. მადლა, ხო, ამხელა არ, რამდენჯერაც გინდა, მაგრამ ამხელა ნახდათ არ მინახია. არასდროს არ ყოფილა ამხელა რა. დურა, მე არ მინახია. რა წახსა. ავიდეთ კაცო, თუ გინდა. დავაი. სამედიო. თაზე. ხო, მაგარი ადგილი, იქაც მაგარი ტყე არის. მოგეთ ხანთაზეები რა ხართ გასა. რა მაგარი საქრეფო ადგილებია, იცი ტყეში, ზაფხულში, იცი რა კაი სიგრილია, აქა ძალიან მაგარია. სიგრილი, ცივა. ეს მაგარი ბუშები სამედიო. რა ეს მუსიკა როგორი მუსიკაა ეს? აი, ხერო მიდიხარ, საიდანღაც რომ მიდიხარ და კმაყოფილი რო ხარ, ხო? და რო ზიხარ და უსმენ, აი რო კარგად ხარ რა. ეგეთად. აი. შენს მომსმინე რა. განუძიერ. მაგარია.